Evo da, alemao evo. Da, alemao ta shoris. U alemao et nes notro notro. Ესე იგი, 90-იან წლებში სანამ დავიდოდი მე გრუზიიდან ატყდა დავა. Ეს ინიციირებული იყო ჯერ ესე იგი მაშინდელი რადიკალური ჯგუფივით იყო ეს. ძმები აროშვილები იყვნენ და ეს მამაზურაბი ანთაძე იყო. Mașina ახალი ძალიან ახალი მოდელი იყო. Აი ხა რომ мама დავით ისაკაძე. Ჯერ мама დავით ქლუვიძე არ ჩანდა მაშინ. Ჯერ არ იყო мама დავით ქლუვიძე. შეიძლება იყო უბრალოდ არ ჩანდა ესე რა. Მაშინ გარდაიცვალა мама დავითი და შეიძლება მახსენდება ხოლმე. Ააც მე თუ გძნობები არ ამახ მაგ ადამიანის მიმართ პირიქით სევდაც აქვს ხოლმე. Აა ჩვენი გონება ესეთია რაღაც შეზღუდულობის. აი ხა რომ არიან გაზაში. დელთაობა გაზარდეს ბავშვობიდან რომ ყველაფერში დამნაშავე არიან. ებრაელები რომ მტრობენ, რომ მოწავენ. მათი ღირსება არის ის რომ დაიბრუნონ. Daițon sarțunoeba raț ese da. Octombrie tes adamianebe ekha gonebri rameshi tsdomileba rom akt. Da kargat ragatsas wer khtebian. Rogorgina adge da daadana shaul kho. Armidis guli madamde da. Vot a ese chikhshi shevdi vart kholme. Adamianebi gamoval dgomareobashi khtebit kholme. Ama zogadat ganzogadebulat etsodeba. Cine mama ta codva. Ai adamis codva ეწოდება, რომ ჩვენ უკვე რაღაცა ვარდებით სიტუაციაში, საიდანაც გამოსავალი არის და გჭირდება უკვე რაღაცა ბინობრივი ხსნელი რა. რაღაცა ისეთი რაც არ გონებაში გვაქვს, ფიქრობთ არ შეუძლებელია მოძებნო გამოიანგარიშო და ასეთ დროს ადამიანს ნამდვილად გჭირდება მესია. Ხუდა ის მესია. Sege saharebashi aris motsemuli. Mere saharebashi qola qolaper amas pironuli gmertebi da ragats eset. Da adami is isa is bibliashi. Agam amis gareshit khedavt, kho? Sege mitiuri enis gareshit, religiuri enis gareshit. Aris situatsiebi, sots vardebi ragats situatsiashi tekna ven amovardeb. ისე როგორც ხეულში ვარდები და ხეული და ვერ ამოვარდები. ო, შეიძლება შენ ხეული არ მოხსოს არა. მიუხედავად იმისა, რომ ეს განცდა მეტ ნაკლებად ყველასთვის რაღაც მეტ ნაკლებად ცოდნილა, თუმცა ჩვენი ხეული გვიჩმახებს. რაღაც ერთხელ შემხვდა რომ ერთი ქალი, ოხცი ქალი ჯანტყოფში იწვენა. რაღაც აემართა რა, თავის მოხუცლობ 80 წელს. გადაცდენილი იყო და ну цхеула агаре мурчилебода да и гачрес да ну муцлидан цамовида эс рагацеби да иджахта ро сихеноме амбута чеми тавис мзулс мезизгеба сихено мезизгеба ра თავის თავზე ამოვიდა მეზიზღება, თავის ხელზე ამოვიდა მეზიზღება. ხოლმე ჩემთვის მაინც ისეთი იყო რა. შემაძრწუნებელი ვით იყო რაღაცნაირად, ნუ შემა შეძწუნო ხო რა, აი რაღაცა შემარკია ასე ვთქვათ. ხო, ეს არ მდგომარეობა რომ ვარდები ცხეულში და ბავშვობაში ხუმრობა ქონდა, ბიჭო არ გინდა ვედიო თუ ერთხელ იბადები და ეგეც ცო საბჭოთა კავშირში იბადები. ან საქართველოში იბადები. Ну, თინეჯერები ვიყავით და გვინდოდა სამე რუსეთში დაბადებულიყავით. ბევრი ქერათმიანი გოგო იქნებოდა იქ. ესეთი რაღაცა, ანუ ამერიკაში, ნუ გააჩინა კონტექსტი. Coca-Cola თუ გინდოდა რა, აი ეს ამერიკა. ანუ ეს
Amara nu am avut de trai. Ați să șezgudul de vartu că garg am asit să vă bedi. Imar meni vreți mă să hoederi bedi. Hoi, o tocmai să te întreb și ies. Ico ies. Ho, nu, cluide ze am de amas, roi, cluide se picro de, hai să se picro, stai să ai situație, da, cu erga de hara, da, mi-a ni, am după mare uvidan, da, ceai că te bira, ați da. Am intu, aris, rora, cel s-a zgrăb na gaxna, ho, segi, to ragat se șeilă, pa te ragi gubși, are cozica, da, scoata de sacet, hai, ai tot o pro, parte perspectivit. Შეიძლება იყოს გადაწყვეტად, ხო, აქ არის კიდეც პრაგმატულ ფილოსოფიაში ასეთი ვითარება, როდესაც აი არ ვიცი რომელ თავშია, არა რო აქ ფილოსოფიაში რო კითხობ ლექციებს, ერთი თავში ერთი დიდი ნაწილი ეძღვნება სწორედ ამას. როგორ უნდა შევცვალოთ პერსპექტივა, ჭრილი, ხედვის ჭრილი როგორ უნდა შევცვალო. ხედვის კუთხე როგორ უნდა შევცვალო, რომ გაზარდო, სხვანაირად შეხედო. Și cagat amuțana, amuțemul lui da, arișne va ieși amuțana. Mă gândeam, hteba rogor, ahsni amuțana, se ști de aia, agat sa, ai tomo, mă gândeam, da, șo, bă, ca cro, ai așa, ai lima amuțani, na, na, hazi, era, des, na, hazi, era, se întuna, da, hazu, i se rog, raga, da, agat se întuna, și aia, tu da, arge une, bă, isu, ai am, na, hazi, zgari, ce gilia, ga, hude. Arge uneva, da, da, șen, asum, segi, șen, nici nu, da, ro, aruna gahuite, ma, are, are, am o țană și tu, tu, da, țevi, lu, arga huite. Da, am o snare, s-o arta, ma, și una gahuite, da, erti certi, ligare, da, ita, nu, șen, tu, tu, da, tu, certi, ligare, da, ix neva, se archimendes, se si, acum, moment, se sa predeni, te dam, ți-ți garet, da, mea, am o treabă, te dam, ți-ți berketi, trai, berketi, moi, bun. Ai am utrebe bizda capartul ei bizcola. Ertobliu vas. Ertodeva moglet cuia. Comerti. Comerti moa vida comerti macina. Mesiam gaagete. Se giro dazogo sa cutari taui. Se dumeti kide datorule biti amuntane bina. Ho hari comera. Ertiori sa mi utre da ase shem de kizachi. Ez ase shem de kshigle. Dar cu arie comerti. Atunci ca comerti. Usa solo mi mate ba erti. Ari tu usar. Amas care acum shoba ari tu arar. Ez ari tu arar cu შეგვიძლია დღეს შეგვიძლია ვილაპარაკოთ ეს რწმენის საგანია. თუმცა ის რწმენა დღეს როგორც გვესმის, მეგობრებო, ეს არ გვესმოდა რწმენა ადამიანებს განმანათლებლობამდე რა. ეს მოდერნული, არ წინამოდერნული და მოდერნული ფილოსოფიის შედეგია ის გაგება რწმენის, რომელიც დღეს ჩვენ გონია რომ ეს არის რწმენა. წინამდებში სარწმუნოება როგორც გვესმის ადამიანებს აი როგორ ესმის ხა ღაზაში სარწმუნოება ადამიანებს და როგორ გვესმის სარწმუნოება ჩვენ ევროპელებს თქვათან არა ევროპელებს ნუ დასავლურ კულტურასთან მეტ ნაკლებად წინ ნაკარტ ხო შემთხვევაში მწოდნეთ რომ ვიცით ეს პოზიცია სხვადასხვანაირია იმავთვის რწმენა არის ის მოცემულობა ესეთი მოცემულობა როგორც მათი სხეული როგორც მათი იდენტობა ყველაფერი მოცემულობია მათთვის ეს რწმენაც ეგეთი იქ შეეჭება ასე ვთქვათ ნიშნავს განდგომას ღალაც ხალხი კიდე აბსოლუტურად მიუღებელია. ჩაკეტილი წესავით ეს არც უშო იმათის წმენა არჩევნის საკითხი არის. ჩვენთან კიდე წმენა ხდება არჩევნის საკითხი. და აქ იბადება კიდე თუ ადამიანს არჩევანი არ აქვს, საერთოდ როგორ ლაპარაკობთ პიროვნებაზე. როდესაც ამბობს ედიშერი და მაგალითად მაქსიმე ახსები რომ ქრისტეს არ ქონდა არჩევანი ადამიანური არჩევანი. ის ხო? მაშინ ჩვენ თანამედროვე მაშინდელ ადამიანს ეს დიდად არ წაღელვებდა მაგალითად ეს ესეთი რაღაცა. თუმცა დამასკელი შეეცადა რომ ამოეხსნა ეს ამოცანა, მაგრამ ვერ ამოხსნა ეს ამოცანა დამასკელმა. და სწორედ მაქსიმეს ამ ნებაზე ახსახსნელად დედიშერ სწორედ დამასკელი მოყავს არა და სამეცნიერო ლიტერატურაში თეოლოგიურ ლიტერატურაში უკვე ცნობილია რომ დამასკელმა ვერ გაიგო მაქსიმესი კარგად ბოლომდე.
უბრალოდ გაიგოს სწორედ ის მაქსიმე რასაც ამბობს, მაგრამ უკმარობა იგრძნო. ეს და იმის გამო რომ ეს უკმარობას ესე იგი უკმარობა ვერ მიაწერა თვითონ მაქსიმეს. ესე იგი მისთვის მაქსიმე დიდი ავტორიტეტი იყო, ან ეგრე უნდოდა რომ წარმოედგინა სხვებისთვის რომ დიდი ავტორიტეტი იყო. ესე იგი შოუბრალავი ავტორიტეტი ჰქონდა, შოუეჭვებელი ავტორიტეტი. ამიტომ ის რომ რაც მაქსიმესთან მან ვერ გაიგო და ნუ გაიგო ისე რომ აშკარად იქ რაღაცა არისო რა ისე როგორც საჭიროა. ამიტომ იფიქრო ეს ესე კი არ უნდა იყოს, უფრო ლოგიკური უნდა იყოს, აი ესე უნდა იყოს რა. ალბათო ესეაო, იმიტომ რომ არ შეიძლება ესე იყოს, რომ ესე რომ მაქსიმეს ესე არ ქონოდა გააზრებული, იმიტომ რომ არ გამოდის სწორიო. აი ესე იგი ესეაო რა და თავისებურად და აი თავისებური კომენტარი გააკეთა. და ის კომენტარი მოყავს ედიშერს. იმიტომ რომ მისთვისაც კი მაქსიმეს ის მსჯელობა არ არის იმენად სარწმუნო რა, რომ ხედავს რომ ის თუ ისე გაიგე როგორც მაქსიმესთან არის, მინიმუმ ეს ბოლომდე მიყვანილი მსჯელობა არ არის. აი იმას დამასკელთან ესოა მეტნაკლებად მიყვანილიო. მიყვანილი არა, ნუ ეს არის, მეტი არავის არ მსჯელი ამას, მარტო დამასკელს აქ ნამჯელი მაქსიმეს გრომიკურ ნებაზე. ედიშერი ამას გამზრახველობით თარგმნის. და ნუ ღებულობთ ესეთ რაღაც, ესე იგი საკითხები დგას ისე რომ ოუ. ეს ის არის, არა, დოგი მეგონა უსო და გამიკვიდა, აქ დოგი არც მინახავს. საერთოდ არ მინახავს დოგი და არა მეძებარი აქვს. ხო და მოგეთ არის ეს საკითხები, აი დღეს როგორ ჩვენ გვესმის რწმენა, დღეს რო ის არის არჩევის საკითხი. და ვამბობთ რომ თუ ადამიანს არჩევანი არ აქვს, ის პიროვნება არ არის, ესე იგი პიროვნება არის სწორედ ისეთ არჩევანი აქვს და შენ ამბობ რომ იესო ქრისტე არისო არა ქონდა ადამიანური არჩევანი, ესე იგი მას აგდა ყველაზე მთავარი ის რაც ადამიანებს გამქსაზღვრავს ჩვენ. ამის ლაბორატორია და პიროვნება ადამიანური რაც ჩვენთვის მახასიათებელია, ჩვენთვის შეუძლებელია, რომ თუ ადამიანი ხარ, უნდა კონდეს ადამიანური პიროვნება რა. და თუ პიროვნება ხარ და შენ არჩევანი არ აქვს, მაშინ პიროვნება არ ხარ. ამიტომ წმენაც არჩევითი უნდა იყოს. ხო, მაშინ ქრისტე იყო პიროვნება, ღვთაებრივი პიროვნება იყო და პიროვნებას არ ჭირდება არჩევანია. აი იერაშია საქმე. აი ხანდელ გაგებისა პიროვნება, როგორ დღეს ჩვენ გვიცი პიროვნება. იმას ჭირდება არჩევანი. ან არ ჭირდება, მაგრამ ეს ნუ ეგ შემდგომი თემა და უკვე ჩემი ვარაუდია და დარწმუნებული არა ვარ თუ როგორ შეიძლება ამის ერთმანეთში მოგვარება. კაკლებია ესენი. მაგრამ ისეთი კაკლებია რა ქვია. ველური, ველური კაკლებია, შიგნით არც არაფერი არ არის რა, რომ გატეხვა ე პატარა ეს. აი ველური თხილივით არის რა, გული აქ ერთი ბეწვა და თან ვერც გატეხავ ისეთია, თო ჩაკუჩი ურო უნდა უთხარე. ხელით, ფეხით და რაღაცეთ ეს გამორიც კბილით. მინა ჩაკუჩი უნდა უთხრა რა, ეს გლას და გატეხავ და ერთი მაღაზა ბეწო ეკრება და ისიც არა აქ ისეთი გეო არ რკოსავით არის. ნუ ისა გარეული ხო და ფოთლები ნახეთ როგორი აქ ახე. აი კი გავს ჩვენს იმას რა, ხო ჩვენ კაკას მაგრამ ჩვენი კაკის ფოთლები უფრო დიდია რა, ეს რაღაც ჩვენს მანავი ა სვაჯიში კაკალია რა. ხო ა სონიკი არის კაკალის და ჭიჭკილი კაკლის სონიკი გაუშ. ხო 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 და ხელებში ავიღე ერთხელ და ერთ კვირაზე მეტი მქონდა მერე, მეტი კაცო მერე გაშავდა ფრჩილები გამიშავდა. ისე დღეს ჩამაგდი და თითქოს ინძური აქვს. ხო და ეს მომენტი ესე იგი ის თქვა ამიტომ რომ ზოგჯერ ჩვენ რაღაცა სიტყვას ვიყენებთ, მაგრამ იმ გარემოებაში სხვა მნიშვნელობით იყო, დღეს გარემოებაში სხვა მნიშვნელობით იყო. ხო და რაც დავიწყო 90-იან წლების და შუაში აი ეს 95-16 წლიდან იწყება. მე უკვე ხუდელიც გავხდი ამასობაში, ხო? თუ მომდე დიაკვანი ვიყავი, არ მახსოვს ზუსტად. მოკლედ რაც იყო და ა მაშინ ისაკაძე დედათ არ აქტიურობდა, თუმცა უკვე დაწყებული ჰქონდა ზითად ანთაძე იყო ეს. წარმოადგენ მათი ხრი და მაშინ ჯერ კიდე ეს ბეთანის წინამძღვარი ცოცხალი იყო. ა მამა ლაზარე, ხო?
mama Lazare ცოცხალი იყო, სოხუმელი ქართველი იყო, აბაშიძე, მაგრამ ქართული არ იცოდა, ნუ იცოდა რა, რაღაც ლოჩურს კითხულობდა, მაგრამ ლაპარაკი მაინც მანდამაინც არ ეხერხებოდა რა, თუ წერდა წიგნებს, რუსულად წერდა. ლაგაშა აბაშიძე ძალიან რადიკალურ პოზიციაზე იდგა. Маши хо ра ра мохта машин, маши мохта ეგეთი რაღაც რო რაფაელ კარელინიც აქტიურობდა მაშინ. ავტორიტეტი ჰქონდა ინტელექტუალური და მამა გიორგი გამრეკელი იყვნენ ესენი. ერთი მხრით ხრიდან ნუ გამრეკელის იყო რექტორი, სახარება მეტაკლება თვითონ ზოქართული იცოდა და ნუ რაღაცა არის, მაშინ არისო, ჯერ ბერუგლები არიყვენ და სადაც განათლებული ესე ვქო ინტელექტუალური ხალხისთვის ჯერ კიდე გრეხი იყო ესე ვქო რაღაც ესეთი. Პირველ ეტაპზე ჩემი ნაცებიცაც ეუხერხულებოდათ. Პირველ ეტაპზე კი კარგად დიდი ხანია ეუხერხულებოდათ ჩემი რაღაც დაკავშირება მონასტრებთან და სამღვდელოებასთან და ასე შემდეგ. ხო, ზან მაშინ სხვაგან ზომილება იყო, სხვანაირად, სხვანაირად არ იქმებოდა. ვაში წარმოადგენელი იყო, мама ზურობიც დიდი ხნის უკვე გვდელი იყო. არ ვიცი რამდენი ხნის გვდელი იყო მაშინ უკვე, მაგრამ ახალგაზრდობაში მოექცა ის საწუნებაზე, თუ არ ვიცი კარელინის გავლენით თუ რა, არ ვიცი ზუსტად როგორ, რეგბის მოთამაშე იყო, სპორტსმენი ბიჭი იყო, საკმაოდ თუ დადებითად გინა ადამიანი და ხასიათო მიზმას და დიდი ინტელექტუალური რა თქმა უნდა мама ვარ გამორჩეოდა, მაგრამ ძალიან გულკეთილი კაცი იყო. მთელი გულიცულით უძგებოდა წვენას, ეხლაც დარწმუნებული ვარ ეგრეა. და სწავლობდა რა, ესე იგი ის სწავლა შეიძლებოდა, იმას სწავლობდა. რაზეც ხელი მიგვიწვდება, არ ვიცი ხა რამდენად იცოდა რუსული კარგად, მაგრამ ალბათ მაშინ მეტნაკლებად ყველამ იცოდით რუსული ისე, რომ ნენელა დავიწყებდით კითხვას და ამ კითხვით და კითხვით და კითხვით რაღაცებს გავიგებდით რა. ძირითადად კიდევ რაც იყო ჩვენთვის ხელში მისაწვდომი იყო ფეოფანე რატორნიკს ვეძახდით და ლიტერატურა იყო ეგნატე ბრიანჩანინო. ეს წიგნები არსებობდა ბიბლიოთეკებში, რაღაცებს შემონახულა იყო ძველქართული ტექსტები, რომელიც ძალიან მრავალთავები, ან წმინდანების, შვენი წმინდანების ცხოვრებები, ან აი მეუდაბნოე სიტყვები, რომელიც ფაქტობრივად დოგმატური ტექსტებიც არის რა, ანუ რაღაც უფრო ისეთი აღწერითი ჰომილეტიკებია, რაღაც ისეთებია, საიდანაც ერთი სრულყოფილი აზრის გამოტანა რთულია, ესე იგი არ არის გალაგებული ისე რომ აი იყებ. ესე კატეხიზმო ვიცოდით და შემდეგ იყო აი ეს ლიტერატურა, ასკეტული ლიტერატურა და მე-19 საუკუნე და მე-20 საუკუნის დასაწყისი რუსული. ჩვენთან უფრო ახლოს იყო, ჯერ თი ნავიცოდით, მე კულტურალადაც უკვე ძალიან დაუახლოვდით მაშინ რუსეთს. მე-20 საუკუნის დასაწყისია, ესე იგი ჩვენთან ახლოს არის რა. აი საკითხები ისეა დაყენებული, ენითაც საკითხებიც ისეა დაყენებული. რო ნუ ჩვენ რუსულ უფრო კარგად გვესმა ვიდრე ზოქართული. მე ზოქართული ვისწავლე რუსულის დახმარებით. აი ესე ვთქვა რა. ხო. თუმცა შეიძლება ზოქართული სწავლა რუსულის დახმარებლადაც. თუ ბევრს იკითხავ რა, ბევრი უნდა იკითხო და უცნობი სიტყვები არ უნდა დაგეზაროს და ლექსიკონში მოძებნა. ლექსიკონი კიდევ ამ ჩვენ ქართულ გამოცემებს ხომ მაშინ საბჭოთა კავშირის დროს გამოცემებს უკან აქ ხომ ლექსიკონები და თქმის ის ამოწურავს ყველა ყველა იმ უცხო სიტყვას, რომელიც იმ ტექსში გვხვდება, იმ გამოცემაში გვხვდება. იყო კი ასე ჩუბინაშვილის ლექსიკონი იყო და კიდე ერთი რაღაც ლექსიკონი იყო, თუ ასე ბერძენიშვილის რომელღაც ლექსიკონი იყო. ქართული ლექსი, ქართულ-რუსული ლექსიკონი იყო ერთი. ამიტომ ის მთელი ხო, და ამასობაში წამოგვიწია სუხან საბას ლექსიკონიც. ორტომად გამოვიდა თუ რაღაცა და ну бисимართლო გითხათ ხა ბევრი არ მიძებ ჯერ თვითონ რუსულად ხედავდი მე შენაგან ლოგიკას ნახულობ რა როგორი წარმოებოდა ძველ ქართული სიტყვები როგორც ახალი ქართული სიტყვები შენაგან ლოგიკას რაღაცნაირად გძნობ და ეგრევე გადადიხარ ამას ეს გძნობა ლექსიკონების გარეშე ჩემოდის და ну სიტყვების რაოდენობა კიდე არ არის ბევრი ძველ ქართულში ისეთი სიტყვების რაოდენობა არ არის იმდენი რომ იმათი სწავლა ქართულს გაგიჭინდეს რა ასე ფაქტობრივად ერთხელო ნახა უკვე იცი რა ის გამახსოვდება ქართულ და მაშინ ახლა ახალგაზრდა ვიყავ ეხა შეიძლება არ ვიცი და მომახსოვდებოდა თუ არ მაგრამ ახალგაზრდა როცა ხარ 20 წლის 22 წლის 23 წლის მაშინ ხო ტვინ სხვანაირად მუშაობს ხო და მფადულად გამახსოვდება მოკლედ თან მე დავითნეც ვიყავი და ამეებს ყველაფერს კითხობდი რაც ქართულად იყო გამოცემული ბიბლიოთეკაში მიდიოდი ხომ უშუალოდ კითხულობდი რაღაც იქ-აქ. მოგეთ ესე ვისწავლეთ რა ეს ქართული ტერმინები და რაღაც შეიძლება და სწავლა, მაგრამ მე ამიტანი მომივიდა. მამაზურები ასე მანდამაინც გადამკვდარი არისო. ხო. და
Nu kitkhuloda mamazurabits. Ეს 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 ხალხი იყო წარმომადგენელი რაფაელ კალინმა. Atunci ce mai uita na antidasauluri mașinile, ai modernismi, nici ce mă gândești mocla, televizori țudia, am sahiu boba țudia. Aga ce gândi, garda saho, am scris metodio. Esor, aga, mai teatru se nu unde gândi, au uit, filme bi, aga, cum care și mtle, gata pase bachte, voda. Ce e nicio old rulobistă, ce e scara, mă tot sapce ca și gata sa, website-ul gata pase bachte, voda. Păi la perioada gașe mă gândi, dar mai pe lui și ce am uitat, dau epi. Rafael Mkalinima, ragața arăsorat gândmărta, bașta țunevi s-a gătit, radicalii, cu da, arăsorat gândmărta, tu ați bașta țunevi s-a gătit, arăsorat Rafael Dan Modis, tu arăsorat Rafael Dan Modis, Rafael Dan Modis, da, este bună tua bașta țunevi s-a gătit, este o, am ales un sentimental uri moment, cu ce pirule, da, pirule, și da, keba, sunt sami cu zapata la jurnalul Gamovida, mohta aroșul lipsa da, e bișeșul, ragați zgama, e zutat armosul, zic, am mohta, ulu, dar aroșul lipsa modelul, ca ulu, codna, aris, aris, ori, da, ragața religie, dar să nu programăm tebule, se ghi, i s-a hotog, am mohta, de bara, smart men de bleb, zgoa, că s-ar unicumi, da, ar și el, mi se are o catolică, uite, meținere, asta, ragața, s-ar. Ho, mașini nebuzodeni, nimă, s-ar ecumenis, ho, aroșul lipsa, ecumenis, da, am niadagze, se ghi, mohta privili, șehla. Magre, marușul e bisastau, male moceam ușor, da, eclesia, simt-o, s-a petrecut, da, upiri spiriten, s-a petrecut, mrava, canța, da, da, că ta, iseti, orazrovani, am rozon, canța, da, da, ma copil de narad, dar cu letabze, strategii, luat, tacticul, tacticul, da, abugnen, ucui ordine nevrebul, cu dulevi, se chelda smul, cu dulevi, cu eclesia, cu onda ce am să algum reul, haudat, colo, ai sa halka e beri, razar, mi-am monastris beri, cu adai ce am menem. Es, eri, e harușul beri, ca se bine, da, se, e cu eti Andreea Bara, da, chides, ebraeli, cu rusi, ebra, nu. Cartul lobuda, ebraeli, cu cartul lobuda, magram, Bara da, iko, ra, se tie, rusi ebraeli, cu romi, tau, ta, nu, șobit. Și la Germania, da, nu, con saida, alt. Ebraeli, cu un, ara cartul de ebraeli, da, ta, nu, șobit, cu ebraeli. Nu, mi-e zgah, ta, se vemurți unde, budeli, cu, sa, cu un, hațeri, cu, sa, cu un, te se tie intelectual, da, miti, cu, șef, ne ai bara da, ta, anci, cu ania. Se vin, tu, bași, cu ce, ucide, bă, da, vi, ca, să vinci, ce, da, e, are, lini, bara da. Da, mama gamle Eli cu mașină sam pironi bai, cu noi multe tăi gamle țoden, dau tii țoden, da, cu uțe bucăci da, ma țori se dise. Omeni se dise, eri cu filologi, ti se eri palto condara, te, ce da, moțerelo, tu îi dis palto, eu cu toate ce te vede, îmi te adio dacom. Ce da, este tip, proseri cu are cu tetri natri, te zice, a care bi vici, cu a, se cu asta, cu a, nici eri cu, da, este ca că dai mașină sau dai mîntr-o patrologi sau leba. Era un urșet, da, patriarhul da, ibara, da, nu, hovaro, este alubina, patrologia, da, edition mai ciudat, agat, prangul, da, ego, prangul, patrologia, catolic, ego. Mi-a zis, mi-a dat cu salva, atunci când am mers pe brzunic, ca catolic, i-a zis, mă, da, nici el, da, mi-a recunoscut, mă, alena, atunci când am mers pe salva, este patrologia, am șemnul, cu tuton, scaru, zgada, uite, edition, metodi, aris, scaru, ebit. Deci, tanametrul, culeul, s-a numit, dit culeul, dacă vas are acțiune, se întoară, e taina, haros, culeul, cu totul, dacă vii aragat, calculi, tanametrul, poziții, da, rați, el gura, zhuda, stolsați, antișel, vațitenski, des, im tolsați, el, da, om, tolsați, el, m-am epsconda, da, da, ca dați cu totul, tu nu te extrefi, ce-ar mai avea, am să pis, m-am scunda, hena, ce-i lepsi, și cam stil, mușoab, zgam stil, va, hena, ce-i lepsi, adu, dacă are gătit hulups, scalivit, berzunici, scalivit, izis latinuri, latinuri, verziac. Patrologia mines, roari, ignean, mineal, ho. Icaris, berzunul textul roman, latinul radari, gorze, mere texti, se tocase cu targni. Se ghi orive, se tocase cu kitholov, scalivit, kitholov, patrologia mine deus, cins. Cadace ta instituții, a se ve deus, uomra, mașin, gamot, se ma cartuli, a se ve edișeri, zalean, cargat kitholov. Hemat, e deus, amici, calificație, se ho. Da, am și calificări de voda, i-o da prangul, mi s-a mușat în aico, da, se i-o da englisul, a se i-a mușat doneze, i-o da germanul, arcitire, s-a arătat germanul, s-a arătat mai zeci din neva, sunt huruți, mă gândesc, nații lobri, imi zgamă e nebit, lexiconi zgamă e nebit.
შეუძლია სომხურის მთელზე საჭიროა ხელნაწერებში რომ მუშაობდე თუ ესეთი აპირფილოლოგობას რაღაცა კალკულატორზე იცის ეს სომხურიც ყოველ შემთხვევაში ციტირება შეუძლია და ლექსიკონ მინიმუმ ლექსიკონის გამოყენებით შეუძლია ну окей ეგ არის რა თვითონ თქვა რომ მე ბერძნული გრამატიკა ვიცოდი მეტყვი ქართული გრამატიკა ქართული გრამატიკა ვიცოდი კარგად და ძალიან გვანან ერთმანეთს ხოლმე ხო და მოკეთ აი ეს სასტავია აქეთა მხრიდან ედიშენმა რაღაცაში შეკამათა ზუსტად არ ვიცი მაგრამ პირველი თუ ნახავთ სამეფო გზას და ეგეთ გამოცემებს იქ ნახავთ რომ ედიშერის პირველი ტექსტები არის რომ განათლება და ცოდნა გნოსი ეს არის არ არის უარყოფილი ეკლესიის მიერ ისე იყო გამოდიოდა თაროშილებს თვითონ გნოსი ესე იგი ცოდნა უარი იყოფებოდა საეკლესიო სწავლებით ეგ მეცნიერება და რაღაცა ეს ისეთი პასკოლასტიზმი რაღაც ისეთი ანტიდასავლური ერთგვარი ვა ეხა ხო არის მაგალითად რომ მათემატიკა ეს თეთრი რასის ეს არის მეცნიერება და ამიტომ მაგალითად აქაური ზანგები ზოგჯერ ასწავლოს ან ფემინისტები ზოგჯერ გამოდია მათემატიკა არ უნდა ისწავლებოდეს იმიტომ რომ ეს white supremacy ესე იგი თეთრი აღმატებულობის შედეგია ესე იგი მათემატიკამ დაუღუპა და ამ ფემინისტებს რაღაც უფრო ბუნებასთან დაახლოვა რაღაც ნუ დებილობები რაღაცაც არის ჩოლებრივი მემარცხენე დისკურსი სამწუხაროდ ჩვენ გვყავს საქართველოში ეს მემარცხენე დისკურსი და ნუ ხო ეს ძალიან ცუდი მემარცხენე აი მეორე ლიბერალებს რო ვეძახით რომელთაც სუნთლიან დაგვირიეს წარმოდგენა დასავლეთ ცივილიზაციაზე და დამადესა ეს პროვა აი ნახოთ ის მიდრეკილება რაც 90-იან წლებში იყო რომლის სათავეში ეს რაფელ კალინი იდგა მაშინ ნაკლებად გამრეკელი ნაკლებად გამრეკელი მაგრამ ნუ მაინც მეტნაკლებად ჩარეული იყო მოკეთ ამ სიტუაციაში მაშინ ანტიდასავლური უკვე და ეხა დღეს ვიცით უკვე რომ ეს ანტიდასავლური ნარატივი ვიცით რომ უკვე 70-იან წლებში 80-იან წლებში სად იყო შემუშავებული ეს პოლიტიკურ ინსტიტუციებში და კრემლში ცითაც სწორედ ეს იქნებოდა ერთ-ერთი მეთოდი რომელთაც დასავლურ სამყაროს ეჭქვეს დააყენებდნენ ამას ხელს უწყობდა უკვე საზარგარე წასული რუსების ეს პარიზის სკოლა შემდეგ ეს ვლადიმერ სემინარის სკოლა სადაც რუსები მთლიანად აყენებდნენ ეჭქვეს დასავლეთს აი განსაკუთრებით პირველ მსოფლიო ომში და მეორე მსოფლიო ომის დროს ამავე დროს თუ კეთილგანწყობილი იყვნენ დასავლეთის მიმართ მაშინაც კი ისინი მაინც ჩვენ უკეთესი გზა გვაქვს რუსეთს და უბრალოდ ჩვენ ამის პოვნა გვინდაო და ცდილობდნენ აი ბერდიავები ილინი და ეგეთი სასტავი მე ეს ილინი ხდება ასე ვთქვათ ფილოსოფოს სამაგიდო ფილოსოფოს სისტემისი პუტინის რომელიც ალბათ ეს იმ პერიოდშია მოღვაწეობს ილინი ფილოსოფოსად რომ პერიოდშიც ზეობს და მთლიანად ევროპასა ამოდებული ფაშიზმი და ერთგვარი რუსული ფაშიზმის ეს ევრაზული იდეა ფლოროსკის ესე რუსული ფაშიზმის ერთგვარი გამოვლინება შემდეგ აი ეს მიხვდა რომ ეს ჩაუვარდა კოზი ნაცარში ფლოროსკის და ეს ყველაფერი გადაიტანა მე ბიზანტიაზე და ბერძნებზე და ბერძნები დღემდე დასავლეთს უპირისპირდებიან რომ მათ რაღაც განსაკუთრებული აქვთ ეს ათონისტა იქნება თუ გარკვეული მიმდინარეობა თეოლოგების უკვე მე უკვე ინგლისურადაც კი წერენ და ინგლისურადაც გამოცემებს იგენ სადაც უნიკალური მართლმადიდებლობა არის ერთადერთი და მას დასავლეთი არის უბრალოდ გარყვნა და ყვნილება ესე იგი დაცემა და თუ დასავლეთ აღმოსავლეთს ეს მართლმადიდებლობა შეუძლია ქონდეს დამოკიდებულება დასავლეთთან მხოლოდ უნდა ქონდეს სამოძღვრო დამოკიდებულება უნდა როგორც ქრისტე განკაცდა ეწამა თავის ტრევისათვის ასე ტერს დასავლეთს საკეთ შემთხვევაში უნდა მიხვიდე ასწავლის როგორც ისლამიც რომ მოდის და გიყოს დასავლეთს და იძახი საქმე თავს რაღაც რელიგიურ რადიკალის ელემენტებს მაინც ინარჩუნებს აქ სწორედ იმით რომ ამითი ის არ მხოლოდ თავის თავს გადაერჩენს არამედ დასავლეთსაც გადაარჩენს და ნუ ამის პროფეტული მაგალითად ვარიანტი ერთ-ერთი აგერ უელბექსაც უწერია მორჩილებას ციგნი მორჩილება რომ არის დაწერა ეგ შეგვიძლია წაიკითხოთ მე კლაკეთ პროფეტული ციგნი აი ეს განწყობები არის 90-იან წლებში და ამ პერიოდში ატყდა დაო პირველი ამ ცოდნა თუ ცოდნაობა ჯობია თუ ცოდნა ჯობია ედისერის სამწუხაროდ დღეს 33 წლის მერე სიტყვა ექსტაზს თარგმნის როგორც გონმიხდილობას ესე იგი გონწარმეულობად
როცა ექსტაზი სულაც არ ნიშნავს კონცერტმოვლობას, ამეთ გონის გახსნას ნიშნავს. ესე იგი, ახალ ეტაპზე გონის გადაყვანას ნიშნავს და არა, საერთოდ გონის სარტმოვლობას მთლიანად უპირისპირდება არისტოტელეს ფილოსოფიას და მთლიანად უპირისპირდება ედიშერი, უპირისპირდება არისტოტელეს ფილოსოფიას, პლატონს და მთელ ნეოპლატონიზმს და მთელ წინამორბედს და ყველაფერს, აი ამ ერთი არასწორი სიტყვის თარგმნით უბრალოდ ედიშერი თვის გონწარმოებას მიიჩნევს ჩვენი ადამიანური გონი აი ახლანდელ მდგომარეობაში, რაც არის იმის მიხდილობას, ეგ იმის წარგეხადა ის მის მიბინდულობას, რომ გაიხსნას რაღაც ახალი. ხვდაებ ედიშერს ეს ქონდა შემთხვევა, მაგრამ ეხლა როგორ არის თავის თავთან თამაშობს შახმას, მარტო თა არაფავს მოყაეკრე, რეალურად არ მოყაეკრე, ყავს იმდენად დაბალი ლიგის, აი წარმოიდგინე რომ მესი რო ათამაშოთ საქართველოს მეორე ლიგაში ფეხბურთში, რა არ მესი რაღაცე ბურთების ეს კენწრი გატანას რო დაიწყებს, ხო? და ნუ ეს შეუძლებელია რომ მაგალითად პირველ ლიგაში ევროპაში ეგეთი გოლი გაიტანოს, არავინარ გაატანოს, მაგრამ იქ სულ ეგეთი გოლები გაქვს და გოა და თვითონ მესისაც გონია რომ აი ამ გოლებს ის იქაც გაიტანოს. ნუ მე მესი მოხდება როგორც ედიშერ გარწმუნება რომ მოხდება შესაბამის გარემოში, ის იმ წუთში მიხდება ამას ყველაფერს და ამას ეგრევე ერთ ორ თამაში მოიშლის ყველა აი ამ კენწლაობებს და რაღაცას გადაერთვა და მესი დარჩება რა. აი ეს ედიშერი დარჩება აღალ ლიგაში და გადაზვა სამცხოვრად ერთი კაცია და თავისთავად ეთამაშება პინპონგს. აგარ ჯადრაქსაც აღარ ეთამაშება უკვე. პინპონგს თამაშობს რა, კატკატკატ, აკაცი კედერი კიდეც კი თვითონაც იყო ზუსტონია. ამიტომ გამომდინარე აი ეს რაღაც უზუსტობები შეიძლება გაეპაროს რაღაცა პატარა, რომელიც ადვილად გამოსწორებადია და რა თქმა უნდა ეს ყოველდღე მხოლოდ იმის გამოა რომ უბრალოდ კონკურენტი არ ყავს. ხო, მაშინაც ესე იგი ედიშერ ასე შემოდის ასპარეზზე რა, ასაც გონების პრიორიტეტიც აქვს და დღეს 23 წელს 22 წელს გამოუშვა ციგნი, სადაც გონის არ ვიცი ვის არის ციგნი გამოშეული, ხომ 22 წელს დავიდი 21-ში. ასე რომ მე ჩემს 21 წელში ნუ გამოცემულია მაქსიმუმ პირველ წელს 2000 წლებს შეიძლება მერეც. ნუ ყოველშვიდაში 10 წლის მერე იმ დავები და იმის მერე ედიშერს ეს არ შეუცვლია, არცა და სხვანაირად არ განუმარტავს. ასე რომ გასაგებია ამ საკითხზე აღარ ფიქრობ და აი ამ სიტუაციაში მაშინ დაიწყო დავასწოლეთ ნუ ბავშვებზე, ბავშვები უფრო რაღაც სენტიმენტალური მომენტი იყო და ბავშვებს ცხონებს საკითხი ამიტომ უფრო გახმოვანდა, მაგრამ სინამდვილეში პარალელური თემა იყო, ისე კარილინის შემოტანილი, იცოდა თუ არა ქრისტე მეორედ მოსვლა. ეხლა აი დღეს არჩილ ნინდიაშვილის გამოდის ხომ ჯერ კიდე ფეისბუქზე ხვდება რა მალე მეორედ მოსვლა, პირველი 90-დან წლების დასაწყისში ეძახდა რომ ხვალ იქნება ზეგ იქნება მეორედ მოსვლა და ამით იკავე და ზურა და დღემდე აგზელებს ამას. ხო და მაშინ ესე ვთქვათ ეს ესკატოლოგიური მოლოდინები იყო ძალიან ახლოს, 2000 წელი მოდის, ხო გახსოვთ ეს რომ პატრიარქი არ უშვებდა ხალხს თავიდან საუბარით, მამამაიც იმტო იძახდა რომ 2000 წელს მეორე მოსვლა იქნება, ეხლა მალე იქნება, მალე გავწკინდება ბა ბუ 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 და ნუ აი ყველაფერი რა თქმა უნდა არ ხდება. ხო ეხლა გამომდინარე მანამ არ მოკდება სამ აფხაზეთ და ოსეთი არ შემოგვიგრუნდება, ეს რომ მოკდეს მაშინ აღმოჩნდა ჩემი მე ნუ მე ვიტყვით რომ ეს კითხვა, მაგრამ ანი გულისხმობ სისულიერი ჩვენთან თანაყოფნა და ყველანაირად განმარტავ მე, მაგრამ ნუ თავიდან იყო რომ ესკატოლოგიური მოლოდინები ძალიან ესე იგი საყოლას ახსასულის მოლოდინები ძალიან ახლოს იყო და აქედან გამომდინარე იმ რაფაელმა თქვა რომ ქრისტემაც არ იცის ეს ქრისტემაც არ იცის რომ ჩვენი მოსვლის მეორე მოსვლის თარიღია რა. იმიტომ რომ მარკოს სახარებაში ესე წერია. ნუ ამაში ედიშერი გამოეხმაურა რომ ისო რა ქვია ესო დოგმატურად არ არისო სწორი, აი ხა თავიდან უხეში კი არის, მაგრამ არ არისო ესე ხო დოგმატურად სწორიო ქრისტემ რა თქმა უნდა იცისო. მაშინ იქნა გამ მაშინ რა გვატყუებსო სახარებაო და ამის მე ატყდა დაო რომ ის თუმცა დღემდე გრძელდება. რა 30 წელი გავიდა. ეს სწორედ ხდება ის რაც ხდება, როცა ჩაკეტილია საქართველოს სივრცეში. გვერდიდან შემოსასვლელი არჩეს, კარი არ არის გაღებული, ფანჯარა არ არის გაღებული, ჩაიკეტენ. 30 წელი გუქსაობენ ერთსა და იმავე, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვიტყვით კაგების მიერ შემოგდებული ნარატივის გარშემო. კაგები და ინშალა რუსეთის დაიშლება ეს ნარატივი დარჩება. და დაობენ ამის შესახებ, რა. იცოდა თუ არ იცოდა ქრისტე. ამასობაში ორივე მხარე თვითონ უარყოფს. თანამედროვე ერთი ვაფშე საერთოდ თანამედროვეს უარყოფს როგორც სატანოს გასავლელს, თუმცა მანქანები და რაღაცები ეოცება და კურნალობები და მეორე მხრივ ტექნოლოგია ეოცება და იღებენ ოქროს ეგვიპტისას და მის გაკიდობას აკეთებენ ასე ჯერად და მეორე მხრივ არის ედიშერი რომელმაც გადაწყვიტა რომ მამების ტექსტები შეუბღალავ ად გაგებისათვის თანამედროვე მეცნიერება
თანამედროვე ფილოსოფია და თანამედროვე ფილოლოგია არა, მაგრამ ფილოსოფია. აი, მაგალითად თვალსაჩინო ის იყო, რომ როდესაც მას მოვიდა თინიკაშვილთან კამათი, გაუგებრობა აბსოლუტურად რა, რაღაც არასწორად მიუტანე სენაედიშას. თინიკაშვილი вообще სხვა რაღაცა ამბობდა, სხვა რაღაცა კონტექსტში, რაღაცა სხვა რაღაცა ვიღაც შეუნებოდა და ეს მიუტანეს, რომ თითქოს ეს იყო მისი თინიკაშვილის გაცხადებული პოზიცია და მოვიდა და თინიკაშვილსა და ედიშევს ცირე გაუგებრობა, სადაც ედიშევმა საკმაოდ ღირსეულად დაამთავრა ეს კამათი, უბრალოდ უცხო დაინახა, რომ ეს სხვა სპორტებზე იყო ლაპარაკი, რომ თინიკაშვილი ლაპარაკობდა ხოკეიზე და ედიშერი ლაპარაკობდა ფეხბურთზე, ნუ დაინახა ედიშერმა, მიუხედავად იმისა, იქ არც საწყენი რაღაცა წინადადებები შეიძლება გამოკიდებოდა თინიკაშვილში, თინიკაშვილის ტექსტში ეულა ყოფილიყო, რაღაცა საწყენად შეიძლება გაეკო, ინტერპრეტირება გაეკეთებინა, და ყოველ შემთხვევაში ეს ენწუთში შეწყვეტა, ამიტომ მოხდა, რომ ეს სხვადასხვა, მაგრამ ედიშერმა მაშინ დავაწავიდა ელემენტარულ საკითხზე რა, ხარი თუ არა მეცნიერება, თქვა თეოლოგია, ფილოლოგია რა, ეს მეცნიერება თუ ეს არის ხელოვნება, არტია რა, სამ ლიბერალ არტია, ესე იგი თავისუფალი ხელოვნება რა, ესე იგი და ფილოსოფია თუ ჰუმანიტარული, ქართულად ითარგმნა ჰუმანიტარული მეცნიერებია, ჰუმანიტარული საგნები, თუ ეს არის მეცნიერება და ედიშერმა რომ მოიყვანა თავის ედიშერი ამბობს ეს მეცნიერება, რა თქმა უნდა მეცნიერებაა, მაგრამ არა იმ გაგებით, უბრალოდ ტერმინოლოგიური გაყოფა მოხდა რა, ან ისი ბოლო თან მოხდა გერმანულ სკოლასა და თქო ინგლისურ სკოლას შორის მოხდა ეს სხვაობები და ნუ იმას ფრანგულ სკოლას შორის მოხდა კიდე განსხვავებები. ნუ ეხლა მეტად უფრო ჰუმანიტარულები არის, ჰუმანიტარულს ეძახით, აგაც ლიბერალ არტია. აქც ამერიკაში ლიბერალი და საქართველოსში შემორჩა ეს ძველი ტერმინი, რომ მეცნიერება ორი, საერთოდ მეცნიერება და ფილოსოფია მე-19 საუკუნეში გაიყო ერთმანეთსაგან, სადაც მეცნიერები იყო ფილოსოფოსები და ფილოსოფოსები იყო მეცნიერები, ესეც შეიძლება ყოფილიყო რა. ზოგიერთ უნივერსიტეტში მაგალითად ფილოსოფო და სადოქტორო ხარეს რო გაძლო, გაძლეს ფილოსოფოსის ხარეს. ეს შენ ფილოსოფო ფილოსოფიის დოქტორი, თქვა მედიცინაში შეიძლება იყოს, ან ისტორიაში, ან რაღაც ესე ასე ძუჭი ფილოსოფიაში ედიშენმა მაშინ თავის პოზიციებს დასაცავად მოიყვანა მე-18 საუკუნის რაღაც გერმანელი ავტორები. ესე იგი თანამედროვე ავტორებს რამდენად იმად ეკიდება, რა ქვია. და აქ თავის მიზეზი ანდრიაძესაც თანაპოვაკი ეკიდება. ეჭვით კი არ ეკიდება, უბრალოდ ამბობს, რომ ესენი მე იმდენად ვერ დამეხმარებიან, რამდენადაც ჭრილს, ხედვის ჭრილს გამიმოდებენ. ესე იგი შეიძლება ბევრ რამეში, ძალიან რამეში და ბევრ რამეში დამეხმარო, მაგრამ ის მთავარი რაც მაინტერესებს, რომ მომების გონი გავიგო, მომების სული გავიგო, მომების კონტექსტში სუნთქავდე, აი იქიდან მომეშორებდი რა, ესე იგი ნაბიჯგვერზე გადამატმევენ, ამიტომ ედიშერი რჩება იქ და ხარ აღგებულობთ. ედიშერსაც არა კარები რომ გვერდიდან გაიხედოს და ეს საკითხი ნახოს, როგორ წდება ინტერდისციპლინარულ სხვა მეცნიერებებში, რა თქმა უნდა, აი დროის საკითხები და ეს თეოლოგია არ მეთუდგება წინა ფილოლოგიურ თეოლოგიურ რა საკითხებს, ესე იგი თვითონაც ინტერდისციპლინარულია, თვითონაც ორ მეცნიერებას ერთად მიუდგება. ფილოლოგიას იყენებს, მაგრამ ამიტომაც ძალიან ეჭვით არის განწყობილი მაგალითად ფილოსოფია თეოლოგიის მიმართ, ან მაგალითად რა ვიცი ნეიროფილოსოფია, ბიოლოგია, ფილოსოფია, თეოლოგიის მიმართ ეჭვმიჭვნეულად არის, აი ფილოლოგიის. და ანუ რა თქმა უნდა ეს ედიშერი ამეთი თავს კი არ იზიანებს, ჩვენ კი გვაძლევს ეს ერთგვარად ლუფს და ჭოგრიც, რომ ჩვენ მამების გონებაში ჩავიხედოთ. მაგრამ ერთხელ და რაღაცა აი თანამედროვე დისკურსებიდან განსხვავებულ დისკურს გვაძლევს, უაღლესად ფასეულია. ხო, ნუ კარგია რა, მოკლედ მნიშვნელოვნად დადებითეთ, ამიტომ ედიშერის ხარესე ხოლმე ყოველთვის ყოველთვის შეხება იმათ, ის მათ უფრო თაინტერესი. ისინი ჩახოულები არიან 90-იან წლებში არიან ჩემოჩენილები, ეს ჩვენი დანარჩენი ვინც დაუპირისპირდა, ესე იგი ეს ხალხი ვინც უპირისპირდება ხა ედიშერს, ეს ხალხი ჩარჩენილია 90-იანში, თქვა რუსულ კაგების ნარატივში არიან ჩარჩენილები, თუმცა ეს არც იციან მათ, ისე როგორც იმ ღაზაში არიციან იმ ადამიანებმა, რომ ისრაელის საკითხის გარდა სამყაროში არის ბევრი კიდევ სხვა საკითხები, რომელიც გადართო შეუულიათ და შეუულიათ იცხოვრონ თავიანთ ისლამში და ისლამის აი ეს საყოველთაო კაცმოყვარული ჰუმანური ასპექტები წამოწია, წინ ამით ისლამს არ დააზიანებენ, არც თავის რუსულს დააზიანებენ, მაგრამ მათ არიციან ამის შესახებ, ისე არიციან ეხა ამ ბიჭებმა და ამ გოგოებმა და ამ მა
კატო ანთაძემ ამ მათმა სკოლამ არის ის ეს რო არსებობს სხვა პროფესიონალ საწიერი და ეს ორი ადამიანი ფაქტობრივად არაფერზე დაუბრუნდა. აი ეს არაფერზე დაუბრუნდა 30 წელი. აცდენენ ნიჩერის ტალანტს თავის ნიჩსაც და თავენ ნიჩეს არაფერზე გამო დაუბენ, იმიტომ რომ ეს საკითხი არ არის ადაო, იმიტომ იქ როცა ლაპარაკია დროის შესახებ. მაშინ რას ნიშნავდა ეს სხვა საკითხები არის იქ. თვითონ დროის შესახებ სხვადასხვა მეცნიერებაში დროის თეორიის შესახებ, ან დროის ფილოსოფიის შესახებ სხვადასხვანაირი გაგებებია. თითოეული კალენდარი თავისებურად იგებს დროს და არსებობს თუ არა დრო, როგორც ცნობიერებისგან განყენებული რეალური დრო, ამის შესახებაც არის მეცნიერული ფილოსოფია, მეცნიერული სხვადასხვანაირი, ესე იგი დრო საერთოდ არსებობს განყენებულად, ესე იგი დრო არსებობს და ჩვენ დროში ვართ მოხუტრილი, თუ დრო არსებობს ჩვენთან ერთად და ჩვენ ვართ დრო, თვითონ მე ვარ დრო, მაგალითად ქრისტეს ეონს უწოდებენ, ხო, რაღაც ახალ დროს. ხო, ეს მოკლედ ეს საფილოსოფიო საკითხები, რომელიც დღეს უკვე სამეცნიერო ჭრილში სხვანაირად წყდება, ვიდრე ეს მაშინ ესმოდა, თუ როცა ეს ტექსტები სახარების იწერებოდა და სახარების ტექსტი სწორედ იმათთვის არის დაწერილი, ვინც მაშინ იყო რომ მათ გაეგოთ, მაშინაც გაეგოთ და დღესაც გაეგოთ, ესე იგი ინტერპრეტაციას ეკუთვნება რა. ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად გაუგებარი არის ამ თავისთვის და ესენ ერთმანეთში დავებენ ალბათ და ერთმანეთს გამოწარებს სიცოცხლის ამდიში აბრკოლებენ თავიანთ განვითარებასაც, ზედიშერის პოტენციასაც, ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებენ, საყოველთაო მათი ღირებულება იქნება ნულის ტოლი და ნუ ეს ამბავი ყველაფერი ჩაიფარცხება მაშინვე, როდესაც გაიღება კარები, თუ გაიღება კარები, ქართული კარები და აი ნუ სხვადასხვანაირად ამოიხსნება მე ყველა ეს ამოცანა. ამ დავის დროს ზედიშერის და ეს ერთი კამანდა, ერთი ჯგუფი და როგორც რაღაცი ოქროპირი და კირილე ხოცავდნენ ერთმანეთს და მე ეკლესია ორივე წმინდანად რაცხავს ისევე როგორც ლოპანე და სურატორნიკი და მოსკოვე გეგნატა ბიჭუნა ერთმანეთს ედავებოდნენ დოგმატურ საკითხებში და ორივე ერთ უბრალოდ წმინდანებად არ ინტერესებს ეკლესიაში მიჩნეული რაღაც დაახობთ ეგეთი მოხდება რომ ეკლესია ორივე ამ მიმართულებას დაუფასებს თავად კეთე განზრახავს ესე მგონია მე უბრალოდ ზიანს აყენებენ საკუთარ თავს ვერავის სხვას ამაშია საქმე ვერც ეკლესიას ხოთაშს